ჩვენი აქციის თავარი მოთხოვნა არის რომ 2018 წელი დამდეგი 2018 წელი იყოს ცვლილებების წელი და იყოს ის წელი, როდესაც ჩვენ ნაკლებ მუშას, ნაკლებ დასაქმებულს, ნაკლებ მეშახტეს დავკარგავთ დასაქმების ადგილზე. ეს მანკიერი პრაქტიკა, როცა ბიზნეს ინტერესებს ადამიანები ეწირება, უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში და უნდა მოხდეს მთავარი და უნდა შეიცვალოს მთავარი, რომ ადამიანი გახდეს ამ ასე ვთქვათ სახელმწიფოს მთავარი ღირებულება. ეს უნდა შეიგნოს კარგად აქ, ვინც ის, ვისაც ჩვენ დღემდე ხელფასებს უხდით, პრემიებს უხდით და ამ ადამიანებმა უნდა გაატარონ ერთხელ და სამუდამოდ ხალხზე ორიენტირებული პოლიტიკა და ის შრომის უსაფრთხოების კანონი, რომელიც რამდენიმე ხნის წინ გადადეს, უვადოთ თუ დაიკიდეს თუ რაკნეს, ვერ გეტყვით, უნდა განიხილონ, რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად კარგავთ ადამიანებს საკუთარ სამუშაო ადგილებს და ეს მწარე, საზარელი რეალობა უნდა დასრულდეს. ხალხის ხოცვა ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეწყდეს და ხელისუფლებამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ამ ყველაფერს. ბაში, როგორია ბოლო სტატისტიკა? ბოლო სტატისტიკა რაც არის ბოლო 10 წლის განმავლობაში 500-მდე ადამიანი ყავს გარდაცვლილი საკუთარ სამუშაო ადგილზე, 900-მდე ადამიანი არის დაშავებული და დასახიჩრებული და ეს ადამიანები ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენი ღირსეული წევრები არიან, ჩვენი საზოგადოების და ძალიან ცდება ვინმეს თუ გონია რომ ამ ეს ადამიანები არიან მარტო, ეს ადამიანები მარტო არ არიან და სამოქალაქო საზოგადოება ხალხი ყველაფერს გავაკეთებს რომ ამ ადამიანების უფლებები და ინტერესები 2018 წელს კიდე მომდენო წლებში იყოს დაცული იქიდან გამომდინარე რომ რეალობა არ ითმეს. ეს რეალობა უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვყავს ადამიანები დასაკარგებლად. ბაშა, როგორ გიგო?